საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ ბადიაურში აგროსამრეწველო კომპლექსი გაიხსნა. კომპლექსის ტერიტორიაზე რძის გადამამუშავებელი ქარხანა და თანამედროვე ტიპის სამეცირო მეურნეობაა განთავსებული. ღონისძიებაზე სტუმრები ყველის წარმოების ტექნიკას გაესცნენ და ადგილობრივი პროდუქტები დააგემოვნეს. მოთხოვნა იქნება აქ წარმოებულ პროდუქციაზე, სამაციურო მეურნეობაზე. განსაკუთრებით საინტერესო ჩემთვის სამაციურო მეურნეობა, იმიტომ რომ როცა გლეხებს, ფერმერებს მოყავთ პროდუქცია და მათ შეუძლიათ რომ ის შეინახონ სპეციალურ რეჟიმში და მოგვიანებით რამდენიმე თვის მერე უფრო ძვირად გაყიდონ, რა თქმა უნდა ეს უფრო მეტი მოგების მიღების საშუალებაა მათთვის. სოფლის მეურნეობის პროგრამები სწორედ ამას ემსახურება, რომ ფერთისხრივ შეიქმნას სამუშაო ადგილები პირდაპირი გაგებით, ანუ ადამიანი წავიდეს სამსახურშიც ექნება ხელფასი, მაგრამ გაცილებით უფრო მასიური იქნება შემოსავალი, რომელსაც გლეხობა მიიღებს იმ პროდუქციის რეალიზაციით, რასაც სოფლის პროგრამის ფარგლებში მოიყვანს. პირველადი წარმოება გადამუშავების გარეშე მოგხსენებათ, ეს არ არის იმ ეფექტის მომტანი, რომელიც ჩვენ ყველა ჩვენთანგანს გვინდა, ამიტომ მსგავსი საწარმოების გახსნა და მისი სტიმულირება არის ერთ-ერთი მთავარი ჩვენი მიზანი. აი ამ საწარმოებზია სწორედ აგებული ის იაფიანის ესხის პროგრამაც. დასაქმებული ძირითადად იქნება ადგილობრივი სოფლის მოსახლეობა. საერთო მასშტაბით ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც 50 კაცი ავიდეთ მთლიანი კომპლექტის ამუშავების